თბილისში არსებობს ტანგოს საზოგადოება, სადაც ტანგოს მოყვარულები დადიან, სწავლობენ ტანგოს. ლევან, როგორ გამომდის? შენიურად გამომდის. მე მგონი ნორმალურია. მოდი დავიწყოთ ნაბიჯებზე საუბარი. თან ირმა და სოსოს დაგვეხმარებიან. მე ვეცდები რომ ვისწავლო ირმა და სოსო მანახებენ და შენ ამიხსნე ეს ყველაფერი როგორ უნდა გავაკეთო. რითი დავიწყოთ? დავიწყოთ ნაბიჯებით, მაგრამ სანამ ნაბიჯებს დავიწყებთ, პირველ რიგში კონტაქტი უნდა ავიღოთ. ამიტომ კონტაქტი უნდა ავიღოთ პირველ რიგში აბრაზოთ. აბრაზო ქვია წყვილს შორის კონტაქტს. ყოველთვის ხდება დაპატიჟება. ანუ შენ დაპატიჟე, მე დაგთანხმდე. ამას ქვია აბრაზო, რომელიც ითარგმნება როგორც ჩახუტება. ამიტომ კონტაქტით აი ჩახუტებით. ჩვენ გვაქვს გახსნილი აბრაზოც და გვაქვს დახურული აბრაზოც. გასაგებია. ამ დროს ვიღებთ ინფორმაციას მამაკაცისგან, რომელიც გვაძლევს იმპულსს. ამ იმპულსს უკვე ვახორციელებთ, ქალები ახორციელებენ. ხოლო მამაკაცები თვალყურს ადევნებენ ამ განხორციელებას. ეს არის მამაკაცების სიამოვნება. ხოლო ქალები კომფორტში არიან მამაკაცის. კი, ნამდვილად ძალიან კომფორტულად ხარ. შეიძლება ქალი ძალიან კარგად აცეკვადეს, მაგრამ თუ კარგი ამბრაზო აქვს, მაშინ კარგი მოცეკვა მამაკაცები იწვევენ მას. აჰა, ამას აქვს მნიშვნელობა. კარგი, მოდი მაშინ გადავიდეთ. ახლა მე ვიცი, რომ სხვადასხვა სახელები ქვია ყველა იმ მოძრაობას. აბსოლუტურად ყველა მოძრაობას ქვია თავისი ადეკვატური სახელი. ჩვენ რამოდენიმე ვარიანტი გავაკეთოთ. მაგალითად, ჩვენ გვაქვს სენდვიჩი, რომელსაც ქვია სანგუჩიტო. სანგუჩიტო. ეს არის, როდესაც ერთი ფეხი ორ ფეხს შორის ხდება. ხო? აბა, სადოთ? ანუ ძირითადი დატვირთვა ამ შემთხვევაში არის ფეხებზე. გავაკეთოთ სანგუჩიტო. ეს არის, როდესაც ერთი ფეხი ხდება ორ ფეხს შორის. გასაგებია. გვაქვს კიდევ სტოპები და გადასვლები. არა, ეს. კი. ამას რა ქვია? და გვაქვს განჩო. კიდევ ერთხელ გავაკეთოთ განჩო. აი, ეს არის განჩო. მე მგონი რაღაც გამავა ჩემგან. არა, შენ შენიურად ვარიანტები უბრალოდ და რამ გადაბუნდი განშორდი. სადოთ? მე მგონი ყველაფერი ლამაზად გამოიყურება. კი, ძალიან. თავარი არის ცეკვაში. რომ პარტნიორი ქალი მიენდოს მამაკაც, ხოლო მამაკაცმა იფიქროს თავის პარტნიორ ქალზე და ყოველთვის ეცადოს რომ ის იყოს კომფორტში. გვაქვს კიდევ ერთი? შეიძლება რომ დახუჭოს? კი. მე მგონი უფრო კომფორტულია ფაქტორი. უფრო კომფორტულია. თავის ფაქტორი იზრდება და კონცენტრაციას უფრო კარგად ახდენ იმაზე, რასაც აკეთებ. სადოთ? სადოთ? იქხდებათ ცეკვა. დიდი მადლობა. მგონი ხადახუჭუმა ყველაფერი ავური. არა, არა. ანუ თავახუჭუმა აი ეს მოძრაობები არ გააკეთეთ. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია შეიძლება ხერცი. იმიტომ რომ ხერცი ხერხემალზე ხდება მოძრაობა. აჰა. თავი არ გადავიხარო აქეთ იქით. კი, კი, ყოველთვის ჩვენი ხერცი არის სწორი. გასაგებია. აა ტანგოს ეძახიან მუსიკის ქვეშ სიარულს. მუსიკის ქვეშ სიარული. ნამდვილად არის. ტანგო არის ყველაფერი, მარტო სიარული არა, ჩემთვის ყველაფერია. მე ავისრულე დღეს ჩემი ერთ-ერთი ოცნება და ვარ ძალიან ბედნიერი. მე მომწონდა ყველა ცეკვის მოყვარულ ადამიანს და აგემოვნოს ეს საოცარი ცეკვა და დარწმუნებული ვარ, ერთხელ თუ გასინჯავ, შემდეგ არასდროს დაანებ. მაშინ კიდევ ერთხელ ვასიამოვნო GDS-ის მაყურებლები და ჩვენც მე და ლევანი ვეცდებით, რომ აგყვეთ. მე აკვეთო რელევანი. ძალიან კარგად გამოსდის ანის ტანგოს შესრულება.
არ მინდა რომ დავამთავრო არც ცეკვა არც ჩართვა, მინდა რომ დიდხანს ვასიამოვნო GDS სტილის მაყურებლები, მაგრამ სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, რა თქმა უნდა ჩვენ ცეკვას გავაგზავნებთ, ხომ ლევან?